გამარჯობათ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მადლობას გიხდით. მოხვედით ჩვენს ლექციაზე, რომელიც წარმოებს ორი უნივერსიტეტის თანამშრომლობის ფარგლებში, ეს არის რა თქმა უნდა ილიას უნივერსიტეტი და დენდიდროს სახელობის უნივერსიტეტის ფსიქოპათოლოგიის და ფსიქოანალიზის განყოფილება. და ესე იგი ჩვენი თანამშრომლობა გრძელდება, ეს გულისხმობს გარდა ლექციებისა აგრეთვე კონფერენციას, რომელიც ხუთშაბათს იქნება 6 საათზე ამ აუდიტორიაში და აგრეთვე კლინიკურ სუპერვიზიებს და სემინარებს ჩვენს ასოციაციაში, რომელსაც ქვია ქართული ფსიქოანალიტიკური სივრცე და რომელიც დაკავშირებული არის ფრანგულ ფსიქოანალიტიკურ ასოციაციასთან. დღეს ისევ წარვადგენ ბატონ ოლივიე დუვილს, იმიტომ რომ შესაძლოა ადამიანები, რომლებიც გუშინ ესწრებოდნენ ლექციებს, დღეს სხვა დამსწრეებიც არიან დარბაზში. ბატონი ოლივიე დუვილი არის ფსიქოანალიტიკოსი, ანთროპოლოგი, საფრანგეთის ანთროპოლოგთა ასოციაციის საპატიო წევრი და ის აწარმოებს კვლევებს მელანქოლიაზე, მუშაობს მოზარდებთან, განსაკუთრებით მოზარდებთან, რომელთა სოციალური მდგომარეობა არის ძალიან რთული, ეს არის მოზარდები, მოხეტიალე მოზარდები, ყოველთი პერიოდი მისი თქვათ კვლევის თემა, რომლებიც ერთი ადგილიდან მეორე ადგილას გადაადგილდებიან, მოგზაურობენ ცხადებში და აგრეთვე ბოლო დროს ის დაკავებულია რადიკალიზაციასთან დაკავშირებული საკითხების კვლევით, განსაკუთრებით მოზარდობის ასპექტში. არის მრავალი წიგნის და უამრავი სტატიის, ძალიან ბევრი სტატიის ავტორი, ესე იგი ერთ-ერთი ნაყოფიერი და შემოქმედებითაც ძალიან აქტიური პიროვნება გახლავთ. და დღეს ესე იგი ვაგრძელებთ ნარცისიზმზე საუბარს, გუშინ იყო პირველი ნაწილი, დღეს არის ნარცისიზმის მეორე ნაწილი, ესე იგი ნარცისიზმი 2 თუ შეიძლება ასე ვთქვათ. დიდი მადლობა. Bien, je suis très content de retrouver un certain nombre d'entre vous, hein, et nous allons donc continuer à marcher, à cheminer dans ce texte très difficile de Freud, qui est pour introduire le narcissisme. Donc, ce après quoi je donnerai pas mal une certaine quantité d'illustrations cliniques. Voilà. ვაგრძელებთ ფროიდის საკმაოდ რთულ ნაშრომზე საუბარს, საქმე ეხება ნაშრომს ნარცისიზმის შესახებ და მე ვეცები რომ ეს რამოდენიმე კლინიკური ნარცისიზმის კლინიკურ ასპექტებზე ვისაუბრო. Bien. La leçon d'hier. Ouais, voilà. Nous permet de distinguer deux sens de ce terme de narcissisme et sans doute même deux formes, deux aspects du narcissisme. გუშინდელი ლექცია მიეძღვნა იმას, რომ გამოსხავებინა ნარცისიზმის ორი მნიშვნელობა, ესე იგი ის რომ ეს ტერმინი ორი მნიშვნელობით შეიძლება იქნეს გამოყენებული და აგრეთვე ვისაუბრეთ ძალიან მოკლედ და სქემატურად ნარცისიზმის ორ ფორმაზე. D'une part, ce que nous pouvons, avec Freud, nommer comme étant le narcissisme primaire. Je reviendrai sur ce mot de primaire. Je le définirai ainsi, c'est cet investissement de départ qui permet de passer du soi, soit sur les expériences sensorielles, émotionnelles, à la construction d'un moi. Ça s'appelle le narcissisme primaire. ერთის მხრივ ჩვენ ვისაუბრეთ ფროიდთან პირველად ნარცისიზმის შესახებ, რომელიც გულისხმობს პირველად თვითობის პირველად ინვესტიციებს, რაც მოიცავს შეგრძნებებს, მოთხოვნილებებს და ამავე დროს გულისხმობს სხეულს, ორიენტირებულია სხეულზე პირველადი ნარცისიზმი, რომელსაც ბავშვი, ჩვილი ბავშვი თანდათანობით განვითარების პირველ ეტაპზე მიყავს იქამდე რომ ჩნდება მე, იბადება მე. Pour rendre les choses plus claires encore,
les simplifier un peu. Je dirais que le narcissisme primaire correspond dans la clinique à la capacité qu'a un sujet, enfant, adolescent ou adulte, de prendre soin de lui, de ses rythmes élémentaires, et en particulier du sommeil et de l'alimentation. პირველად ნარცისიზმი კლინიკაში შეესაბამება ისეთ ელემენტარულ ფუნქციებს, რომელსაც ჩვენ ხვდებით ბავშვთან, მოზარდთან და ზრდასრულთან, ისეთ ელემენტარულ ფუნქციებს, როგორც არის საკუთარი თავის მოვლა, სხეულის მოვლა და განსაკუთრებით კვება და ძილი, ანუ ფუნდამენტურ მოთხოვნილებებს. C'est pourquoi, quand nous avons en soin un enfant, un adolescent et même bien sûr un adulte, il est toujours important de savoir comment cette personne, quel que soit son âge, arrive à s'endormir, conserve assez de sommeil, comment cette personne arrive à s'alimenter, conserve un certain soin de lui-même. Hein. Ce sont des choses très importantes. Alors, chez l'enfant, évidemment, si on n'arrive pas et si on oublie, on va dire ça comme ça, si on oublie de considérer le rapport de l'enfant au sommeil et à l'alimentation, je crois qu'on ne fait pas de travail valable. ყოველთვის მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ კლინიკაში მუშაობთ პაციენტებთან, მიუხედავად ასაკისა, მნიშვნელოვანია იმის ცოდნა, თუ როგორი დამოკიდებულება აქვს სუბიექტს ძილთან, როგორ ეძინება, როგორ ეღვიძება, როგორ ძინავს ზოგადად, როგორ უვლის საკუთარ თავს, როგორ იკვებება. თუ ხშირად ბავშვთან გვავიწყდება ხოლმე ამ ფუნქციების შესახებ ინფორმაციის და ანამნეზის მოძიება, ჩვენ შესაძლოა სერიოზულ შეცდომებში გზაკვალი აგვებნას და Et pour l'adulte, je n'invite personne à s'allonger sur un divan si je ne sais pas quel est son rapport au sommeil. რაც შეეხება ზრდასრულს, მე არასოდეს არ შევთავაზებდი ზრდასრულ პაციენტს დივანზე გაწოლილიყო, ანუ კლასიკურად დივანზე, იქამდე ვიდრე არ გავიგებდი თუ როგორი დამოკიდებულება აქვს მას ძილთან. Oui, le narcissisme, je sais pas pourquoi il rigole. Le narcissisme primaire, c'est aussi l'investissement de la posture, du tonus. პირველად ნარცისიზმი აგრეთვე გულისხმობს ფიზიკური პოზიციის, ტონუსის, სხეულის სივრცეში ჭერის, ასე ვთქვათ, ინვესტირებას. Bien. Quand le sujet a un tout petit peu, au moins un peu confiance dans son corps, ça veut dire qu'il s'est identifié positivement à la demande de la mère, à la demande de l'autre, laisse-toi nourrir, laisse-toi bercer. C'est-à-dire, le soin maternel, c'est aussi une demande. La demande que l'enfant accepte de se laisser nourrir. La demande que l'enfant accepte de se laisser bercer. Donc, je termine par cette phrase, si tu veux bien. Une maman qui nourrit son enfant lui fait la demande, accepte ce que je te donne. როცა სუბიექტს აქვს მინიმალური ნდობა კონფიანსა, ესე იგი საკუთარ სხეულთან პოზიტიური ურთიერთობა, ეს ნიშნავს იმას, რომ ის პოზიტიურად არის იდენტიფიცირებული პირველადი ობიექტების, ანუ დედის ობიექტის მიერ ფორმულირებულ მოთხოვნასთან, იმიტომ რომ დედობრივი ზრუნვა, რომელიც გამოიხატება დაიძინე, ეხლა ჭამე, ეხლა იბანავე, ეხლა ძილის დროა, ყოველთვის ეს ზრუნველობა, ესე იგი მოვლა, ასე ვთქვათ, ამავე დროს ფორმულირებულია როგორც მოთხოვნა, დემანდა, ფორმულირებულია შობლის მიერ როგორც მოთხოვნა და ამ მოთხოვნასთან პოზიტიური იდენტიფიკაცია სუბიექტს აძლევს შესაძლებლობას ნებადართოს სხვას, იყოს გამოკვებილი, იყოს მოვლილი, დარწეული. ბეხზე არის როდესაც ბავშვს არ წევენ, ესე იგი სხვას მისცეს შესაძლებლობა მოგიაროს, დაგარწიოს. ნიშნავს იმას, რომ ეს პირველადი ნარცისიზმი მეტნაკლებად
ინვესტირებული. Alors c'est sans doute important de souligner cela, parce que généralement, quand on parle de narcissisme, on voit l'autre étape qui s'appelle le narcissisme secondaire et qui se définit comme ça: notre énergie psychique, que Freud appelle la libido, investit des objets du monde extérieur qui vont faire retour sur le moi. Ça, c'est autre chose. Je vais l'expliquer. აგრეთვე არსებობს ნარცისიზმის მეორე ეტაპი, სხვა ნარცისიზმი, ეგრეთ წოდებული მეორადი ნარცისიზმი, როდესაც ფსიქიკური ენერგია, რომელსაც ფროიდი უწოდებს ლიბიდოს, ახდენს გარე სამყაროს, გარე ობიექტების ინვესტირებას, მაგრამ ამავე დროს ის ამ ინვესტირებას ისე უკან დაიბრუნებს ნაწილობრივ და ლიბიდოს ნაწილი მე არის ინვესტირებული ლიბიდოს ერთი ნაწილის მიერ. ანუ საქმე ეხება გარე ობიექტების ინვესტირებას და მერე მეს ინვესტირებას. მეს, რომელიც უკვე არის მეორადი ნარცისიზმის პერიოდში უკვე კონსტრუირებული. Ces objets, nous les connaissons. Ce sont nos arguments narcissiques. Le vêtement, la parole, ce qui fait en sorte qu'on se trouve assez beau, assez supportable. Am ობიექტებს, ნარცისტული ინვესტიციების ობიექტებს ჩვენ ვიცნობთ, ეს არის სიტყვა, რომელსაც ადამიანი წარმოთქვამს, ეს არის ტანსაცმელი, ყველაფერი, რითიც ჩვენ გვინდა წარვდგეთ როგორც სასურველი, როგორც ლამაზი მშვენიერი რესპუბლიკის წინაშე, თქვა თუ ზოგადად გარე სამყაროს წყლის წინაშე. Donc, pour simplifier encore et comprendre la thèse centrale de Freud sur ce narcissisme secondaire, il est possible de dire que le narcissisme secondaire est lié à la formation d'un idéal. Თუ ფროიდს მიყვებით, როდესაც ის ამითარებს მეორადი ნარცისიზმის კონცეფტს, საქმე ეხება იმას, რომ მეორადი ნარცისიზმის დროს იდეალია ინვესტირებული. მე იდეალი ხდება ინვესტიციის ადგილი. Par exemple, chez l'enfant, devenir grand. მაგალითად, ბავშვისთვის ეს იდეალი შეიძლება იყოს ის, რომ გაიზარდოს, უნდა გახდეს დიდი. Devenir un vrai petit garçon qui va grandir, devenir une vraie petite fille qui va grandir. გახდეს ნამდვილი უკვე ჩამოყალიბებული სუბიექტი, პატარა გოგონა, რომელსაც უნდა რომ გახდეს დიდი გოგო, პატარა ბიჭი, რომელსაც უნდა გახდეს დიდი ბიჭი და ასე. Très souvent, lorsque l'on parle, y compris avec des enfants, quand on parle à nos patients, le discours, il se tient à ce niveau-là du narcissisme secondaire. Qu'est-ce que je veux être, comment je veux grandir, qu'est-ce que je veux devenir, etc., etc. Le discours se tient d'abord au niveau du narcissisme secondaire. როცა ჩვენ მუშაობთ პაციენტებთან, ყოველდღიურად ჩვენ გვესმის მეორადი ნარცისიზმის, ასე ვთქვათ, გამოძახილი, როდესაც პაციენტი ამბობს, ლაპარაკობს იმაზე, თუ ვინ მინდა რომ გავხდე, რა მინდა რომ ვიყო, რამ სურს, რისკენ ვისწრაფვი. ეს არის ყველაფერი მეორე ნარცისიზმთან დაკავშირებული, რაღაც მიზანს სწრაფვას და იდეალს ეხება. Et ce serait une erreur de ne pas explorer le narcissisme primaire, c'est-à-dire le moi élémentaire du sujet, celui qui prend soin de lui. Le moi élémentaire du sujet, Alors, la difficulté, quand on dissocie comme ça le narcissisme primaire du narcissisme secondaire, c'est que les deux narcissismes sont complètement liés. Dans la réalité, c'est lié. Voilà. რეალობაში სინამდვილეში თეორიულად ჩვენ შეგვიძლია გავმიჯნოთ პირველადი ნარცისიზმი მეორადი ნარცისიზმისგან, მაგრამ ცხოვრებაში, კლინიკაში პირველადი ნარცისიზმი პირდაპირ არის დაკავშირებული მეორადი ნარცისიზმთან და ასე შემდეგ ერთად ფუნქციონირებს. Par exemple, quand il y a un repas avec beaucoup de monde, c'est très agréable en Géorgie, c'est très agréable, et qu'il y a un chef de table, évidemment, le fait de manger ensemble, ça nous donne un certain idéal social. მაგალითად ვახშმობის დროს, როცა ერთად ვახშმობთ, რაც საქართველოსთვის
ძალიან ნაცნობი სიტუაცია, სუფრა ჩვენ certaine idéal social, une certaine ამ დროს identité ჩვენ გარკვეულ sociale. თვალსაზრისით ვიძენთ სოციალურ იდენტობას და ვპასუხობთ ერთგვარ სოციალურ იდეალს. On sait où est la place des aînés, la place des plus jeunes, voire la place des hommes, voire la place des femmes. Ça ვიცით რომ სად არის, როცა არის ფიგურა რომელიც მიუძღვება სუფრას და გარკვეულია თუ სად არის ადგილი უფროსებისათვის, სად არის ადგილი უმცროსებისათვის, ასე ვთქვათ, ეს გარკვეულ სოციალურ იდეალს პასუხობს. On sait qui distribue le pain, la boisson, la parole. და როდესაც ვიცით თუ ვინ ანაწილებს, ვინ არიგებს პურს, ღვინოს და სიტყვას. Mais en même temps, სიტყვას თამადა. excuse-moi, j'étais trop vite. Mais en même temps, on vient manger avec quelque chose de très primaire en nous. C'est pas mauvais que ce soit primaire, hein. C'est-à-dire avec la façon dont chacun s'est identifié à la demande maternelle, laisse-toi nourrir par moi. მაგრამ ამავე დროს, აი თუ წარმოვიდგინეთ, თუ მაგალითად ავიღებთ ამ სუფრას, ჭამის დროს მონაწილეობას იღებს არა მხოლოდ სოციალური იდეალი, არამედ რაღაც პირველადი პრიმიტიული და ეს პირველადი პრიმიტიული ასპექტი სხვა არაფერია თუ არა, როდესაც დედა ეუბნება თავის პატარას, ჭამე და ჩვენ ამავე დროს პასუხობთ რა სოციალურ წესრიგს და იდეალს, ამავე დროს პასუხობთ დედასაც, რომელიც ჩვენ გვაჭმევს. თუმცა პირველადი ნარციციზმის ფიგურა დედა წარმოდგენილია ჭამის დროს, თუნდაც ეს ჭამა ხორციელდებოდა სოციალურად ძალიან ჩარჩოში მოქცეულ სივრცეში. Je vais vous donner un exemple très simple qui provient de mon expérience clinique en Afrique, mais cela aurait pu se passer ailleurs qu'en Afrique, en France, en Géorgie ou ailleurs encore. მაგალითს მოვიყვან ჩემი კლინიკური გამოცდილებიდან აფრიკაში, თუმცა მსგავსი კლინიკური მაგალითი შეიძლება ჩვენ წავაწყდეთ საქართველოში, საფრანგეთში ყველგან. Comme un certain nombre parmi vous le savent, et je continue, beaucoup travaillé en Afrique avec les enfants des rues, voire avec les enfants qui sont sous la guerre. მე ბევრს მუშაობ აფრიკაში, მრავალი წელია და დღესაც ვაგრძელებ მუშაობას ომში დაზარალებულ ბავშვებთან თავშესაფრის გარეშე და ქუჩის ბავშვებთან აფრიკაში. Ces enfants n'ont pas de famille. Il est très difficile de rencontrer les parents. Du reste, assez souvent, ils ont été très rejetés par leur famille. Et il se trouve aussi qu'assez souvent, en raison de la guerre, leurs parents sont morts. უმრავლესობას არ ყავს ოჯახი და რა თქმა უნდა ამავე დროს ძალიან რთულია შეხვდა მათ მშობლებს, რადგანაც ისინი ფაქტურად ეს ბავშვები მოშორებულები არიან მათ მიერ, ისინი მშობლების მიერ, ან უბრალოდ მშობლები არ არიან ცოცხლები ომის ძალადობის გამო, ესე იგი დაღუპულები არიან ომში და სამკოლო ომებში. Alors ils vivent la plupart du temps dans la rue et c'est tout un travail de pouvoir les amener dans les hôpitaux quand ils sont très malades, ou de pouvoir les amener dans des foyers d'éducation ou des foyers de soins style maison verte. ეს ბავშვები ქუჩაში ცხოვრობენ და ძალიან რთულია იმ სამუშაოს გაწევა, რომელიც გულისხმობს ამ ბავშვების ინსტიტუციაში დაბრუნებას, საავადმყოფოში დაბრუნებას, რადგანაც მათ სჭირდებათ კურნალობა, ფიზიკური, სამედიცინო და დიდი ძალისხმევა საჭირო იმისათვის, რომ ეს ბავშვები Alors, excuse-moi, je vais beaucoup trop vite, je suis désolé. Dans un quartier très, très pauvre, très dangereux aussi, d'une grande ville d'Afrique qui s'appelle Bamako, nous rencontrons un groupe d'enfants des rues, comme on le dit, et il y a dans ce groupe d'enfants des rues un adolescent de 15 ans, très impressionnant. Il mesure 2 mètres, il fait 120 kilos, très impressionnant, et qui est souvent hostile. Il nous jette des pierres, enfin bon, c'est un petit problème. ძალიან ღარიბ უბნებში, საშიში უბნებში ბამაკოს ჩვენ ხედავთ ქუჩის ბავშვებს და მე მახსენდება ერთ-ერთი
მოზარდი 15 წლის მოზარდი, რომელიც საკმაოდ ცეთი შთამბეჭდავი გარეგნობის არის, 120 კილოგრამს იწონის და რომელიც არის ძალიან სასტიკი ქვებს ისვრის. Alors, il est évident que ce grand gaillard, ce grand jeune homme, grand adolescent, a des idéaux qui lui appartiennent, il veut être fort, il veut faire peur, il s'identifie à un guerrier, il a sans doute à un moment fait partie d'une bande de guerriers, du reste. Da, როცა დაელაპარაკებით ამ მოზარდს, ის ამბობს იმას, რომ აშკარაა, რომ მას უნდა იყოს ძალიან ძლიერი, მას აქვს იდეალები, ის იდენტიფიცირებულია მეომართან და უფრო მეტიც ის მართლაც მონაწილეობდა კიდეც საომარ მოქმედებებში. Voilà, seulement il se trouve que ce jour-là, on le trouve très très fatigué, extrêmement fatigué, il est couché par terre, il a du mal à se lever, il nous menace encore verbalement, mais on se rend compte qu'il souffre de cette maladie redoutable qui est la première cause de mortalité dans le monde, qui s'appelle le paludisme. Malaria. და ჩვენ მას ხედავთ შეწავაწყლით ქუჩაში ერთ დღეს უკიდურესად დაღლილი, ძალა გამოსილი მიწაზე წევს, ახლოს არ გვიკარებს, გემუქრება და ამავე დროს აშკარაა რომ ავად არის მალარიით. Bien. Donc il est très important qu'il soit soigné à l'hôpital parce que le paludisme peut attaquer le système nerveux, peut attaquer le cerveau et provoquer la mort. აუცილებელი იყო მისი ჰოსპიტალიზაცია, რადგანაც როგორც მალარია უტევს თავისთვის ცენტრალურ ნერვულ სისტემას და შესაძლოა გამოიწვიოს სიკვდილი. Donc je demande à ce que, parce qu'on travaille dans des petites ambulances, si vous voulez, je demande à ce qu'on le mette dans les petites camionnettes qui nous permettent de nous déplacer et qu'on l'amène aux urgences à l'hôpital de Bamako. Bien. Ce jeune homme est terrorisé. Il a très très peur. Bon. Mes amis médecins de l'hôpital de Bamako considèrent que le diagnostic que mes amis infirmiers et moi avons posé, à savoir un paludisme grave, est un diagnostic exact. Et donc ce jeune homme va être soigné par des perfusions, par des injections, des médicaments qui conviennent. Et fort heureusement, il retrouve assez vite la santé. Quelques jours suffisent, 3 ou 4 jours. Je fais bien sûr ce que je lui ai promis de faire, c'est-à-dire passer le voir et rester un moment à côté de lui à l'hôpital, que je fais évidemment tous les jours, voire plusieurs fois par jour. და მე გავაკეთე ის რასაც დავბინდი მას, როდესაც მიყავდა საავადმყოფოში, რომ მე მის გვერდით ვიქნებოდი და რამოდენიმე ხანს გავატარებდი მის გვერდით, რასაც ხშირად ვაკეთებ ხოლმე, უბრალოდ გვერდით ვარ ამ მოზარდებთან, როცა ისინი საავადმყოფოში არიან. Alors 4 jours ont passé, 4 jours, et lorsque je me présente à l'hôpital, les médecins me disent: cet enfant, en fait, ils me disent ton enfant, cet enfant est guéri, mais maintenant il est anorexique. C'est compréhensible, anorexique, oui, bien sûr. Évidemment, je ne croyais pas une seule seconde, que cet enfant puisse être anorexique. Donc je lui demande, dans sa langue maternelle que je possède un tout petit peu, je lui demande
comment d'habitude il se nourrit. და მე პირველად გითხარ, რომელსაც მას მის მშობლიურ ენაზე უსვამ, რომელიც ცოტათი მესმის, ვეკითხები, რომ ზოგადად როგორ იკვებება და სად ჭამს საჭმელს, რანაირად როგორ. Et sa réponse m'étonne énormément, puisqu'il me dit qu'il se nourrit sur le marché, un grand marché, si vous voulez, quand tous les commerçants et tous les clients du marché sont partis à la nuit tombée, il ramasse ce qui est par terre. და მისი პასუხი საკმაოდ გაოცება გამოიწვია ჩემში. მისმა პასუხმა მან მითხრა, რომ ის იკვებება ბაზარში, როდესაც ბაზარი იხურება და ყველა გამყიდველი ესე იგი ვაჭარი მიდის სახლში, დახლებიდან მთელი დღის განმავლობაში რაღაცეები მიწაზე ცვივა, რასაც ისინი ტოვებენ როგორც ნაგავს. და მერე მიდის ის და კრეფს ამ საკვების ნარჩენებს და ამით იკვებება. C'est-à-dire ce qui n'est pas très très bon à manger, des légumes qui sont pas bons, des fruits qui sont pas bons, ils mangent vraiment ce dont personne ne veut. Faktiურად ის ჭამს იმას, რისი ჭამაც არავის არ უნდა დედამიწაზე. არავინ არ ისურვებდა ამის ჭამას. À l'hôpital, quand on lui propose de s'alimenter en mangeant une espèce de bouillie faite avec une céréale africaine qui s'appelle le mil, hein, céréales si tu préfères, il refuse complètement. მაშინ როდესაც საავადმყოფოში როცა მას თავაზობენ მომზადებულ, კარგად მომზადებულ საკვებს, ბრუღულეულს, აფრიკულ, ასე ვთქვათ, კერძებს, ბრუღულეულზე დამზადებულს, ის აბსოლუტურად უარს ამბობს ამ. Alors, pardon. Imaginez la scène, il y a lui sur son lit, il y a moi, il y a un médecin, et entre nous trois, il y a une grande cuvette pleine de bouillie de céréales. წარმოიდგინე სცენა, რომ მის გვერდით ვარ ის არის ოთახში თვითონ, მისი ექიმი და მის გვერდით ვარ მე და ჩვენ შორის არის საკვები ქვაბში კარგად მოხდემრიელად მოხარშული ეს ბრუღულეული. Voilà, et une grande cuillère. და დიდი კოვსი. Alors, vous savez, dans ces moments-là, on réfléchit beaucoup plus vite que moi quand je vous parle. On réfléchit comme ça, très vite. Bonjour, c'est pas mon carnet. Comment je vais? On réfléchit tout de suite. Voilà. Quand on est devant une urgence, tout de suite, la pensée va vite. როცა ესეთ სიტუაციაში ხარ, ხშირად ფიქრები ძალიან სწრაფად მოგდის თავში. დიდხანს არ ფიქრობ და რაღაც მოგდის თავში ისეთი, რაც შეიძლება იყოს გასაღების პრობლემის სიტუაციის. Donc très vite, c'est peut-être ma formation anthropologique, je ne sais pas, très vite je me dis que cet enfant ne mange que ce qui n'a pas été travaillé par l'humain, ce qui n'est pas cuisiné, ce dont l'humain ne veut pas, ce qui est tombé du marché au sol. Voilà ce qu'il mange. C'est une alimentation qui n'est pas marquée par l'humain. Mais, როგორც ანთროპოლოგმა უცებ ამ დროს ვიფიქრე, რომ ეს ბიჭი არ ჭამს არაფერს, რაც ადამიანის ხელით არის მომზადებული, რასაც ადამიანის საკვები, რომელსაც ადამიანის კვალი შეიძლება ეთყობოდეს, ანუ დამუშავებული იყოს ადამიანის მიერ და ადამიანის მიერ შეთავაზებული. Quand vous mangez les plats არამედ იკვებება იმას, რასაც ადამიანები არ ჭამენ. Voilà, quand vous არა ადამიანური. Je suis vraiment trop pressé, moi. Quand vous mangez des plats, vous avez une cuisine extraordinaire, là, les kinkali, le chakapuri, tout ça, délicieux. Eh bien, vous mangez, vous acceptez la demande que vous fait un autre, que vous avez dans la tête, laisse-toi nourrir par moi. როდესაც ჩვენ ჭამთ კარგ საჭმელებს, ხინკალს, ჩაკაფულს და მსგავს რამეებს, ასეთ შემთხვევაში ჩვენ პასუხობთ მოთხოვნას, მირთვი ჩემს მიერ შემოთავაზებული. ეს შეიძლება ასე არ იყოს ფორმულირებული, მაგრამ ჩვენ თავში ეს ხმა არსებობს, ამიტომაც მე ფაქტიურად ვიღებ, accepte-ს მიმღები ვარ. Donc vous identifiez à cette demande. თქვენ იდენტიფიცირდებით ამ მოთხოვნასთან. C'est ça qu'on appelle le narcissisme primaire. Tandis que pour lui, il ne pouvait pas faire rentrer de l'humanité dans sa bouche.
Du reste, voilà. Du reste, il avait ce comportement, je vous dis, c'est un garçon, pour autant qu'on puisse dater les choses, qui a 15 ans, voilà. Il avait ce comportement qu'ont les très jeunes enfants, de mettre son poing dans la bouche. და ამ ბიჭს მიუხედავად მისი ასაკისა ის 15 წლის იყო, ქონდა ჩვევა მუჭი ჩაედო პირში, როგორც პატარა ბავშვებს, როგორც ჩვილი ბავშვები აკეთებენ. Alors, tout ça prend du temps à vous expliquer, mais dans la réalité, ça a pris, je ne sais pas, même pas 20 secondes. Ce que je vais raconter, ça a pris... Je l'explique en prenant le temps, mais dans la réalité, ça a pris quelques secondes. Alors, moi, je prends la cuillère, je mets la cuillère dans le plat de bouillie. Le plat de bouillie, le plat de céréales, quoi. Tu comprends ? Et je dis à ce jeune type, je lui dis, donne-moi à manger. Et il me donne à manger. Il prend la cuillère, il me la colle dans la bouche, comme ça. Voilà. Et après, je lui dis, maintenant, moi, je peux te donner à manger. Et il se remet à s'alimenter. Et quand il mange, je lui dis, voilà, tu manges quelque chose qui n'est pas tombé dans la rue, qui n'est pas tombé par terre. Tu manges quelque chose qui a été préparé par une cuisinière, quelque chose qui est important, c'est important pour toi de manger, et c'est important pour la cuisinière que tu manges quelque chose. Et là, il peut se réconcilier avec ses pulsions passives, se laisser nourrir. Se laisser s'endormir, puisque peu de temps après ce premier repas humain depuis si longtemps, il se met à dormir comme un bébé. და ამ პირველი ადამიანური სადილის შემდეგ, რომელიც მან მიიღო, დაწვა და დაიძინა როგორც ჩვილმა ბავშვმა, როგორც ბალხს ისე. Plus tard, il revient dans la rue, c'est là où il vit, c'est là où il a ses habitudes, mais nous l'avons après adressé à un centre d'apprentissage où du reste il a fait une formation et maintenant il va très bien. მე რა თქმა უნდა ის ქუჩაში დაბრუნდა, მაგრამ მე ჩვენ მას შევთავაზეთ ფორმაცია, ანუ პროფესიული განათლების კურსი, მიიღო განათლება, ცოტა მუშაობს, გამოიმუშავეს ფულს და მეტნაკლებად ადამიანურად ცხოვრობს. Alors une chose qui m'avait extrêmement ému, mais vraiment presque ému aux larmes, c'est que son visage avait changé. ის რამაც ჩემში გამოიწვია ღრმა ემოციები რა იყო ის რომ როცა მე ის ვნახე მისი გამომეტყველება სრულიად შეცვლილი. Ce sont bien sûr des impressions visuelles que j'ai. C'est que jusqu'à présent, il nous présentait son visage comme un masque, presque quelque chose de plat. რა თქმა უნდა ეს ჩემი ვიზუალური შთაბეჭდილება იყო, რომელიც მე ადრეც მქონდა მიღებული, როდესაც მას უყურებდი და ადრე მისი გამომეტყველება ძალიან გავდა ნიღაბს, სრულიად დახურულ რაღაცას, რომელიც არ მოძრაობს. Et un masque qui était figé, tu comprends figé, qui était fixé, n'est-ce pas, dans une expression de menace. Il devait faire ça. ნიღაბი, რომელიც იყო გაშეშებული და რომელიც გამოხატავდა მხოლოდ ერთ ემოციას, მუქარას. რომ მას
Voilà. Et j'ai vu son visage prendre une certaine épaisseur, un certain modelage. Tu comprends modelage? Modelage, oui. Vas-y. Modelage, un certain relief, si tu veux. Relief, voilà. Masque, et quand il était dans la rue, il n'avait plus besoin de se projeter, n'est-ce pas, dans une espèce de corps de guerrier. Il était devenu, on va dire, beaucoup plus fluide, beaucoup plus accessible. Je crois que nous avons beaucoup de... Alors ça c'est un exemple africain, mais je ne suis pas venu pour vous parler de l'Afrique, mais pour soulever un problème clinique. Le problème clinique, c'est que surtout chez les adolescents, nous avons beaucoup de jeunes qui sont pétrifiés comme s'ils étaient en pierre, tu vois, dans une identification, un idéal hostile, menaçant, hein, alors que leur narcissisme primaire est complètement cassé. Sastiki idéalite, ils sont pétrifiés par l'idéal hostile. Par l'identification forcée à une image hostile. Lorsque nous avons dans notre clinique, que ce soit à Bamako, que ce soit à la Maison Verte, que ce soit à Paris, dans nos cabinets, dans mon cabinet, des adolescents extrêmement figés, extrêmement durs comme ça, très souvent, on se rend compte que nous avons affaire à des nourrissons dans un corps de guerriers, mais ce sont des nourrissons. რომელიც გამოხატავს სულ წავიდეს იბრძოლოს, რადიკალიზაციას, განიცადოს და ამ შემდეგ, მაშინ როცა ჩვენს რეალურად საქმე გვაქვს ჩვილ ბავშვთან, avec un nourrisson qui dans un camp de guerriers, dans un camp ჩვილ ბავშვთან, რომელსაც აქვს შეძენილი მეომრის განსხეულებულია როგორც Ça va? D'accord. Je précise. Bien. Alors je continue. Donc ce petit exemple, parce que des exemples comme ça, j'en ai énormément. Bon. Ce petit exemple est pour vous dire que narcissisme secondaire et primaire doivent être liés, doivent être tricotés ensemble. ეს პატარა მაგალითი უამრავი ასეთი მაგალითის მოყვანა შეიძლება აჩვენებს იმას, რომ პირველადი და მეორადი ნარცისიზმი უნდა იყოს ერთმანეთზე გადაჯაჭვული, ისინი უნდა მუშაობდნენ ერთად. Alors des idéaux, nous en avons tous. Être un bon étudiant, être une bonne étudiante, faire une bonne thèse, être un bon thérapeute, être un bon chercheur, être un bon orateur. Des idéaux, nous en avons beaucoup. C'est pour cela que Freud, quand il travaille sur le narcissisme secondaire, on va dire un narcissisme secondaire sain, qui va bien, eh bien, va travailler sur notre rapport à l'idéal.
როდესაც ფროიდის მუშაობს მეორად ნარცისიზმზე, ჩანსახ ფორმაზე, მეორად ნარცისიზმის, ის ამავე დროს განიხილავს იმას, თუ როგორია სუბიექტის ადამიანის ურთიერთობა თავის იდეალთან. Alors il donne deux fonctions à l'idéal. Il dit pas 36 000, Freud est souvent binaire, il donne deux fonctions. Deux fonctions doivent être tricotées ensemble. C'est pas très important. Comme pulsion de vie, pulsion de mort doivent être tricotées ensemble. ფროიდი იდეალს ორ ფუნქციას ანიჭებს, ფროიდს უყვარს ეს ბინარულობა და იდეალსაც ანიჭებს ორ ფუნქციას. ერთი მეორეს არ გამორიცხავს, პირიქით ერთი მეორესთან არის დაკავშირებული. Alors, la première fonction, c'est de rétablir une certaine perfection, c'est-à-dire une certaine mégalomanie ordinaire. პირველი ფუნქცია არის ეს არის პერფექციონიზმი. ან ჩვეულებრივი საყოფაცხოვრებოდ შეიძლება ითქვას ორდინალური მეგალომანია. Voilà, être prend les mots qui comptent pour nous, ça peut être les mots qui disent homme ou femme, ça peut être les mots qui disent enfant, parent, ça peut être les mots qui disent réussite ou échec, c'est de s'identifier à ces mots et de se sentir complètement identifié à ces mots-là. Les mots qui circulent dans le social. Homme, femme, oui, bien sûr. C'est s'identifier pleinement à ces mots-là. Je suis une mère exemplaire, je suis un père exemplaire, je suis un homme parfaitement viril, je suis une femme parfaitement féminine, etc. დედა, მამა, ბავშვი, ამავე დროს გულისხმობს იდეალებს, მაგალითად, კარგი მამა, კარგი დედა, კარგი მოსწავლე, კარგი ბავშვი და იდენტიფიკაცია, მაგალითად, კარგი მამის, კარგი ქმრის, კარგი მეუღლის, კარგი ბავშვის, კარგი მოსწავლის ხათთან, სტუდენტის და ასე შემდეგ. Je suis un père idéal, je suis un grand-père idéal, je suis une grand-mère idéale, etc. Bon. Évidemment, si on se croit toujours idéal, on devient un peu bête. On devient un peu bête. Si on se prend toujours pour un idéal, on devient un peu bête. თუმცა თუ კი ყოველთვის იდეალთან ვიდენტიფიცირდებით, ან თავს მივიჩნევთ, რომ ჩვენ ძალიან დამაკმაყოფილებას პასუხობთ ამ იდეალს, ცოტა სულელის გამომეტყველებასაც. Je crois que les hommes qui se prennent pour le mec, les femmes ont raison de ne pas les supporter. მაგალითად თუ კაცი განასახიერება მაგარი ბიჭია, ქალს აქვს რა თქმა უნდა საფუძველი რო თქვას რომ ამის სატანა არ შემიძლია. Évidemment. Elles sont pas bêtes. Elles sont quand même moins bêtes que nous, mon vieux. Bon, alors, dans l'idéal, il y a une autre fonction que celle de s'exalter. Tu comprends exalter, ce que ça veut dire? Dis-leur. Idéalisme est une fonction, c'est exaltation. Dans l'idéal, il y a une fonction de surveillance. იდეალის ერთ-ერთი ფუნქცია თუ გულისხმობს თვალთვალს და დევნას. Ce que Freud appelle auto-surveillance du moi. რომელსაც ფროიდი უწოდებს მეს თვით დაკვირვებას, მაგრამ ამ შემთხვევაში სიტყვა დაკვირვება ძალიან რბილად დათქვამია. Surveillance არის როდესაც თვალთვალი, თვითთვალთვალი. Bon, cette fonction de surveillance, plus tard, mais là nous sommes en 1914, plus tard, c'est-à-dire à partir de 1921 et surtout à partir de 1924, c'est-à-dire 10 ans après, Freud appellera cette fonction de surveillance le surmoi. Ну, ახლა ჩვენ 1914 წელს ვართ, მაგრამ შემდეგ 1921 წელს, მე 1924 წელს განსაკუთრებით ფროიდი ამ ფუნქციას უწოდებს სუპერეგოს, სემეს. Alors, l'idéal, en fait, il se forme, ce qui est très important à souligner, n'est-ce pas? C'est que l'idéal, il se forme par un certain renoncement à la mégalomanie. L'idéal, il se forme par le renoncement. Un renoncement à la mégalomanie. იდეალის ფორმირება შესაძლებელი ხდება, როდესაც სუბიექტი უარს ამბობს ერთგვარ მეგალომანიას. Donc le sujet veut se rapprocher de l'idéal.
რა თქმა უნდა სუბიექტს სულ უნდა რომ დაუახლოვდეს იდეალს, რადგანაც არ არის უარი თქვა მეგალომანის იდეალიზმმა დაიწყო ადგილი სხვაგან და არა მთლიანად პროექცირდა მე. Donc ça introduit la perspective, l'idéal est devant soi. Idéal ყოველთვის ჩვენს წინ არის, წინ გვისწრებს და ის ყოველთვის პერსპექტივებს სახავს, პერსპექტივაში არსებობს. Et la temporalité, c'est pour plus tard. Da temporalité. Da droshi, voilà. Pour le dire en termes exactement freudiens, le refoulement, il est assuré par le surmoi, et l'idéal, c'est un peu une consolation. Donc l'idéal est progressif. Freudian leneze თუ ვიტყვით, ფროიდიანული ენით განდევნას უზრუნველყოფს, განდევნას საფუძვლად უდევს ზემე, მაშინ როდესაც იდეალის ფუნქცია დამამშვიდებელი ფუნქციას ასრულებს, იმიტომ რომ ის დღეს არ მიმიწვდება ხელი, აგერ შეიძლება დიდი ბიჭი რო გავხდები, მე რა გავაკეთო. J'étais juste une phrase que ne vous appartenait pas. C'est quoi la phrase que tu as rajoutée? Par exemple, l'idéal, ça signifie que le surmoi assure le refoulement, tandis que l'idéal, c'est une bonne consolation, parce que si je n'ai pas l'accès aujourd'hui à quelque chose, peut-être... Voilà, on va le dire comme ça, tu as raison. En somme, qu'est-ce que c'est que le surmoi? C'est quelque chose qui nous dit, tu n'as pas le droit de te jeter sur l'autre pour le tuer, pour le dépouiller, pour profiter de lui. Bon, ce que dit le surmoi, est-ce que ça marche? C'est autre chose. Zeme razgouneba, zeme diktatი არის ის რომ არ უნდა ეთაკოს სხვას, არ უნდა მოკლა, არ უნდა წაგლიჯო და ასე შემდეგ, სხვა საქმე რამდენად არის ეს აღსრულებული, თქვათ. Mais ce renoncement, parce que c'est un renoncement à la mégalomanie, je peux tout faire, mon désir c'est la loi, c'est ça la mégalomanie, c'est mon désir c'est la loi. Ce renoncement à la mégalomanie nous permet de nous dire qu'on a rejoint un bon groupe. Le groupe des gentlemen, le groupe Ce renoncement à la mégalomanie nous permet de nous dire qu'on a rejoint un bon groupe. Ouais. მაგრამ უარის თქმა მეგალომანიაზე, რომელიც სხვა არაფერია თუ არა საკუთარი სურვილისაგან კანონის შექმნა, თქვა რომ კანონი ის კი არა რომელსაც ყველა ეკონდება რომ ჩემი სურვილი არის კანონი, ამაზე უარის თქმა სუბიექტს აძლევს შესაძლებლობას რომ ის შეუერთდეს ჯგუფს, კარგ ჯგუფს, სოციალურად მისაღებ ჯგუფს, თუ თქვას რომ ჯენტლმენი ვარ, კაი ტიპი ვარ და უარს ვამბობ ჩემს სურვილებზე, იმიტომ რომ ეკონდებარები რაღაც ზოგად კოლექტიურ წესრიგსაც. S'engage. Alors ce qui est important là, bien sûr, c'est que dans l'idéal, l'investissement du moi et l'investissement de l'objet se retrouvent ensemble. Je vais l'expliquer. Idéalში idéალისტურ გულისხმობს მეს ინვესტიციას და ობიექტის investissement dans l'idéal, investissement de l'humain, investissement de l'objet se retrouvent ensemble. An idéalში მეს ინვესტიცია და ობიექტის ინვესტიცია ერთმანეთს ემთხვევა. Je m'en explique. ობიექტის ინვესტიცია და მეს ინვესტიცია. იმიტომ რომ ობიექტი არის მე. Bon, je m'en explique autrement. Je me rends aimable à moi-même parce que je partage certaines valeurs, certains codes avec d'autres. C'est ça les traits d'idéaux. Je me rends aimable à moi-même parce que je partage certaines valeurs ou certains codes avec d'autres. Aimable. Je peux m'aimer moi-même parce que je fais partie d'un bon groupe. შემიძლია მიყვარდეს საკუთარი თავი, საკუთარ თავს პატივს ვცემდე, არა თავისთავად, არა იმიტომ რომ მე გარკვეული ჯგუფის ნაწილი ვარ და ეს მაძლევს შესაძლებლობას რომ ესე იგი მეგალომანიაზე უარის თქმა რაღაც ნაწილი დავიბრუნო აქედან, ესე იგი მოგება ვნახო.
Donc j'aime mes traditions, j'aime mes coutumes, j'aime ma langue, j'aime mon pays, etc. Alors, bien sûr, dans le monde contemporain, on trouve que des idéaux peuvent être en conflit ou en articulation. Par exemple, excuse-moi, par exemple, l'idéal universaliste peut être en conflit ou en articulation avec, on va dire, l'idéal national. On ne jamais oublier que la fonction de l'idéal, c'est toujours pour plus tard. Voilà. Donc cette question du narcissisme secondaire, c'est-à-dire la possibilité d'investir des objets. Des objets, c'est peut-être des objets culturels. La langue, la musique, le vêtement, etc. Bon. En investissant ces objets, je me rends aimable à moi-même. C'est ça la notion du narcissisme secondaire. Voilà. Alors, ça pose évidemment pour Freud deux questions. La première question, c'est une question, on va dire, singulière, individuelle, qui est le rapport du sujet à son image, en tant que cette image, elle est décorée par l'idéal. Décorée, oui, elle est parée par l'idéal. Quand je me vois, je vois un mec bien, tu comprends, c'est ça. Je ne vois pas qu'une forme. Pour Freud, il y a deux questions. Oui, ça pose deux questions. Alors, on prend la première question. Oui, d'accord, mais peut-être dit déjà qu'il y a deux questions, peut-être, je ne sais pas. Bon, la première question, c'est le rapport du sujet à son reflet. Voilà, je vais y revenir. Et l'autre question, c'est le rapport du sujet à ce qu'on peut appeler ces groupes d'appartenance. Alors pour celles et pour ceux qui ont suivi, je pense que c'était samedi, n'est-ce pas, la conférence de Jean-Christophe Saladin, il était clair dans son propos sur l'humanisme, il était clair qu'il nous disait que les régimes totalitaires, mettons en parallèle le nazisme et le stalinisme, bon, ça on peut en débattre, mais que les systèmes totalitaires prescrivent des idéaux extrêmement contraignants et extrêmement forcés. ესე ვთქვათ, პრესკრიფსიონ იდეალებს გამოუწერს საზოგადოებას, თავაზობს იდეალებს და თავს ახვევს იდეალებს ძალადობრივით. Par exemple, l'idéal nationaliste. მაგალითად, ნაციონალისტური იდეალი. Et qui a certains rapports à nos idéaux qui nous rendent complètement imperméables à l'inconscient. Quand on est figé sur un idéal, on ne peut pas entendre l'inconscient. L'analysant, la personne qui en analyse, n'est-ce pas, et qui veut être un analysant idéal, il ne peut pas travailler. მაგალითად ანალიზანტი, რომელსაც სურს რომ იყოს იდეალური ანალიზანტი, მას
ის ვერ შეძლებს გაიაროს ფსიქოანალიზი. Et le psychanalyste qui va être le psychanalyste idéal, bah, il ne peut pas travailler. და ფსიქოანალიტიკოსი, რომელსაც წურს რომ იყოს იდეალური ფსიქოანალიტიკოსი, ვერ იმუშავებს, იმიტომ რომ იმას დაკარგული აქვს კავშირი არაცნობილი. კლინიკად იდეალზეა ჩამგებული. Alors cette espèce de mise en avant de l'idéal est quelque chose je vais expliquer pourquoi, mais il faut déjà leur dire ça, c'est que si on est trop fixé à un idéal, on ne peut plus entendre l'inconscient. როდესაც იდეალი ხდება ამდენად აქტიური აქტივაცია ხდება და როდესაც უზარიან ხარ ფიქსირებული იდეალზე, უბრალოდ ვეღარ მუშაობ, ახლა შეგიძლია იმუშაო. Parce que l'idéal, c'est quelque chose qui nous pousse à dire je suis bien. იმიტომ რომ იდეალი არის ის, რაც ჩვენ გვიბიძგებს თქვათ, მე ვარ, მაგალითად მე ვარ ძალიან კარგი. Donc je suis au centre du monde. მე ვარ სამყაროს ცენტრი. Et l'enseignement freudien, si je devais expliquer à quelqu'un qui n'a jamais entendu parler de Freud ce qu'est la psychanalyse, eh bien, je dirais que la psychanalyse nous apprend qu'on ne sait pas toujours ce que l'on dit quand on parle. On ne sait pas toujours ce que l'on fait quand on agit. Freudis სწავლება მათვისაც კი ვისაც არაფერი არ აზროსმენია ფროიდზე, მე შემიძლია ერთი სიტყვით გამოვხატო ფროიდის სწავლება, რომ როდესაც ჩვენ უსმენთ სხვას, სრულიად შესაძლებელია რომ ჩვენ არაფერი გვესმოდეს ნიშნულობის შესახებ, რასაც ეს საუბარი გამოხატავს. Voilà. Oui, ça je l'ai déjà dit, que si tu te prends pour le meilleur analyste du monde, tu n'entendras rien. და ხანდახან როცა ვაკვირდებით ადამიანის ქცევას, მაგალითად პაციენტის, ჩვენ ვაკეთებ დაშვებას, რომ ჩვენ არაფერი არ გვესმის ამ თუ რადგან სამქცევის მიღმა, ეს არის ფროიდის სწავლება. C'est-à-dire que raconter un cas, on le fait tout le temps, moi je le fais, j'entends qu'ici on raconte des cas et c'est très bien, c'est très bien, ce que j'ai entendu à la Maison Verte, c'est très bien, ce matin encore c'était très bien. Mais quand on raconte un cas, ce qu'il faut toujours raconter, c'est comment l'autre a été surpris et comment j'ai été surpris. კლინიკური შემთხვევის მოყოლა სუპერვიზია კარგია, ვთქვათ ის რაც ხდება დღეს და გუშინ მწვანე სახში მნიშვნელოვანი, მაგრამ ყოველთვის როცა ხვების შემთხვევას მნიშვნელოვანია იმ ნაწილებზე გაამახვილო ყურადღება, თუ რა იყო მოულოდნელი ამ შემთხვევაში, კლინიკურ შემთხვევაში, რასაც არ ელოდი შენ, ან რა იყო მოულოდნელი პაციენტისთვის, რომელსაც არ ელოდა თვითონაც. Voilà. აკვირვება. Voilà. Et c'est-à-dire que raconter une histoire clinique, parce que moi le mot cas je ne peux pas le supporter, même si je l'emploie, raconter une histoire clinique, c'est dire aussi comment cette histoire clinique nous fait envisager autrement la théorie. Voilà. C'est peut-être la... Pardon, je suis désolé. C'est peut-être la différence avec le savoir psychiatrique, qui est un savoir absolument important. Je ne le critique pas. Mais le savoir psychiatrique... J'attends, c'est pas grave, prenez votre temps. Le savoir psychiatrique, c'est un savoir qui va chercher à vérifier. C'est-à-dire que ce que dit le patient est le signe d'un trouble dont j'ai la connaissance dans un livre. Donc, le psychiatre a parfaitement raison de dire j'ai un cas de paranoïa. Ou j'ai un cas de schizophrénie, ou j'ai un cas d'hystérie. Mais nous, psychanalystes, nous ne pouvons pas parler comme ça. Nous ne pouvons pas parler comme ça. C'est-à-dire que il est clair, comme je disais à l'une des questions posées hier, que du fait que Freud ait nommé le transfert, névrose de transfert, eh bien, cela nous amène à reconsidérer complètement ce que l'on appelle une névrose.
Transféris névrose. Freud ne parle pas de transfert, d'abord, faut être clair. Il parle de névrose de transfert. Donc ça a un sens qu'il parle de névrose de transfert. Et cette expression, je n'ai pas le temps ce soir, bon, enfin, ce que je dis, c'est banal. Cette expression nous amène à repenser complètement le champ des névroses. On en a un exemple absolument net chez Lacan, qui a fait de l'hystérie un discours. Ben oui, et ce qui veut dire c'est un mode d'adresse à l'autre. Subjekti მიმართავს სხვას, ანუ ისტერია როგორც დისკურსი გულისხმობს იმას, რომ ისტერია არის ადრეს, ესე იგი მიმართო მესიჯი საუნილის ხისთვის. ამიტომაც შეიძლება განვიხილოთ ისტერია როგორც დისკურსი. Oui, c'est un peu difficile. Difficile, non. Ça demande d'ajouter un peu de mots. Ben, fais-le, prends ton temps, Bon. Je ne vais pas aller trop loin parce que je voudrais revenir au texte de Freud. Freud se dit après tout que ce rapport à l'idéal peut aussi être pathologique. Il y a par exemple qu'il y a un rapport singulier pour chacun pathologique à l'idéal, qui est celui de la croyance dans l'idéal. Je suis vraiment ça. Alors, ce rapport tyrannique à l'idéal, qui peut être collectivement encouragé par le totalitarisme. Ça rend les gens extrêmement fragiles. Ça les rend fragiles pourquoi? Ça les rend fragiles parce qu'ils ne s'aiment que s'ils correspondent à cet idéal. Ouais, c'est la formule même de la dépression. J'ai un idéal élevé, je n'arrive pas à être à la hauteur de cet idéal, donc je suis rien. Alors voyageons un peu et allons au Japon. Voyageons un peu et allons au Japon. Oui, ça, vous n'y attendiez pas. Au Japon, jusqu'à ces 10 dernières années, 10 dernières années, d'accord, c'était très mal vu d'être déprimé. C'était honteux d'être déprimé. Donc tu dis la honte. Ah, la honte. Voilà. C'était honteux. Ça ne veut pas dire qu'il n'y avait pas de gens déprimés. Il y en avait plein. Il prenait un médicament traditionnel pour lutter contre la dépression qui s'appelle le saké. En géorgien, le tcha-tcha. Bon. Et puis, les syndicats ouvriers. Les syndicats ouvriers
ont compris un truc, que c'est parce qu'il y avait un surmenage au travail. Ah, vous surmenez pas, hein, c'est pas bon. Il y avait un surmenage au travail que les gens étaient déprimés, parce qu'ils n'étaient jamais à la hauteur. Je vous signale par parenthèse que l'âge de la retraite au Japon, c'est 80 ans. Il y avait les syndicats, ils ont remarqué que c'était lié au surmenage. Au surmenage professionnel. Parce que les ouvriers n'étaient pas à la hauteur. Ils n'étaient pas à la hauteur des exigences du patronat, si tu veux le dire en termes socialistes. ქარხნებში გადაღლასთან იყო დაკავშირებული და აგრეთვე იმასთან, რომ მათ არ შეეძლოთ ეპასუხათ გეგმა და გეგმა გადაჭარბებულად, როგორც საბჭოთა კავშირის გეგმისთვის და რის გამოც ანვითარებდნენ დეპრესიას. ესე იგი, მათ აღარ შეეძლოთ ეპასუხათ idéaliste iranien. Qu'est-ce qu'ils ont fait les syndicats? Ils ont pris le DSM. Et puis ils ont fait une liste avec le DSM, pas terrible, c'est comme ça, de la dépression. Ils ont fait reconnaître la dépression comme maladie professionnelle. Voilà, souffrance au travail. Et du coup, le taux de syndiqués a augmenté d'une façon énorme au Japon. Le taux de personnes qui se syndiquent. Tu comprends un syndicat, ce que c'est? Oui, la quantité de gens qui se sont syndiqués a augmenté énormément. Les syndicats, mais les gens qui sont syndiqués, ça veut dire quoi? Mais tu sais ce qu'est un syndicat ou pas? Syndicat, oui, qui protège les travailleurs. Oui, alors les gens qui sont inscrits à des syndicats. À des syndicats, voilà. Da ამის შემდეგ პროფკავშირებში გაწევრიანებული ადამიანების რიცხვი მნიშვნელოვნად იმატა. Oui, donc il y a eu de plus en plus de syndicats. Ok, ça c'est un exemple peut-être un peu lointain, mais qui vous explique que la dépression est à la fois quelque chose de très singulier. Quand vous écoutez quelqu'un de déprimé, il dit très facilement qu'il est tout seul, mais que c'est aussi quelque chose de collectif. Et quand les grands idéaux s'effondrent, on est dans ta thèse, mais c'est très important. Quand les grands idéaux s'effondrent, eh bien, on a une augmentation de la dépression dans un pays, hein, ce qui rend du reste la population tout à fait gourmande de retrouver d'autres idéaux, par exemple par le religieux. C'est cette thèse, hein. და როდესაც დიდი იდეალები განიცდის რღვევას, ამას კოლექტივი პასუხობს დეპრესიით და იჩენს განსაკუთრებულ გურმანძიეს, ეგ განსაკუთრებულ სიხარბეს ახალი იდეალების მიმართ, რომ და მაგალითად ეს შეიძლება იყოს რელიგია, მაგალითად საზოგადოება გახდეს უცბად რელიგიური. Voilà. Donc Freud s'intéresse au collectif. À partir du moment où Freud parle de narcissisme, il s'intéresse au collectif. Tu peux dire ça? Freud, narcissisme, il s'intéresse à la collectivité. Il s'intéresse à la collectivité. D'où une théorie, par exemple, chez Freud, que nous voyons 7 ans après pour introduire le narcissisme, et qui prolonge pour introduire le narcissisme, qui est la théorie de la psychologie des foules. შვიდი წლის შემდეგ ჩვენ ხედავთ, რომ ფროიდი აგრძელებს სტატიას შესავალი ნარცისიზმში, თუ ნარცისიზმის შესახებ 1914 წლის სტატია შეიძლება ითქვას გრძელდება, ნაშრომი გრძელდება
7 წლის შემდეგ, როდესაც ის წერს psychologie du moi. Mason psychologie, non. Massis psychologie. Non, c'est pas psychologie du moi, c'est Mason psychologie, c'est psychologie des foules et analyse du moi. C'est Massis psychologie et mésanalyse. Pour Freud, qu'est-ce que c'est qu'une foule? Une foule, c'est un regroupement de gens qui sont liés par deux mouvements d'amour. Freud veut dire deux mouvements libidinaux. Freudistus მასა არის ადამიანთა ჯგუფი, რომლებსაც ერთმანეთთან აკავშირებთ სასიყვარულო dynamique libidinale. Ces deux mouvements sont les suivants. Il y a une espèce de fascination, on peut dire. Tu comprends? Fascination, c'est un mot qui peut se traduire aisément. Une espèce de fascination pour le leader. Dynamique, c'est გამოხატულება ამ დინამიკის არის ის, რომ ისინი დატყვევებულები არიან იდეალით. დატყვევებული არა დაპატიმრებულის გაგებით, არამედ აჩიროვანებით. Une fascination amoureuse. Même si le leader règne par la terreur, c'est une fascination amoureuse. Et au reste, c'est très simple. Quand un grand leader tyrannique meurt, il y a toujours une foule considérable à son enterrement. Machinat ki როდესაც ლიდერი ატერორებს თავის სამწყსოს, ასე ვთქვათ, machinat ki ეს არის სასიყვარულო დატყვევება, ესე იგი, ისინი დატყვევებული არიან ლიდერის იდეალის სიყვარულში და ამას კარგად აჩვენებს ის, როდესაც ლიდერი კვდება იდეალი ძალიან დიდი ბბო მიაცილებს მას უკანასკნელ გზაზე. Il a beau mentir, il a beau tyranniser tout le monde, le leader, on pense qu'il ne ment jamais. On pense qu'il ne ment jamais. Si le peuple souffre, si le peuple a faim, si le peuple meurt, c'est parce que le leader est mal conseillé ou trahi. თუ ხალხშია, თუ ხალხი ცუდად ცხოვრობს, თუ ხალხი ეკონომიკური, სოციალური მდგომარეობა არის მძიმე, იმიტომ კი არა რომ იდეალი არის ცუდი, არამედ იმიტომ რომ ის ცუდად არის ინფორმირებული, რომ ის არ არის საქმის კურსში, საკმარისად თან მისი გარემოცვა მას, ესე იგი, არ აძლევს ამის თანახმას შესაძლებლობას. Et la critique de ce leader, c'est-à-dire c'est une personne, comme ça peut être un texte sacré, la critique de ce leader est très dangereuse. L'humanisme dont parlait Jean-Christophe Saladin est très risqué. და ლიდერის კრიტიკა ხდება უკიდურესად საშიში, ანუ ჰუმანიზმი იმ გაგებით, რაგებით ჟან-კრისტოფ სალადენი საუბრობდა, ხდება საკმაოდ სარისკო წამოწყება, ესე იგი, არ დაემორჩილო და შეეძინათ. Donc il y a un amour pour un trait du leader, c'est pas nécessairement pour sa politique, c'est pour son visage, un signe, quelque chose, voilà. და რთულია იმის თქვა თუ რა განაპირობებს ამ სიყვარულს ობიექტურად ლიდერის მიმართ, ეს არ არის აუცილებლად მისი პროექტი, მისი სტრატეგია, ის რაც თავში აქვს, ან რაც წამობს, ან ეს შეიძლება იყოს მისი გამომეტყველება, მისი ჟესტი, ერთი ნათქვამი სიტყვა და ასე შემდეგ. Alors Freud va véritablement faire une analyse très sévère de cela, détester les foules, en disant que le leader vient à la place d'une espèce d'omnipotence narcissique. Freud ძალიან კაცრ ანალიზს, ესე იგი, აკეთებს ლიდერისადმი, მასის ლიდერისადმი დამოკიდებულების ანალიზს და ამბობს, რომ ლიდერი მოდის, leader vient à la place d'une omnipotence narcissique. ლიდერი მოდის ნარცისტული ყოვლის შემძლეობის ადგილას, ესე იგი, პირველად ნარცისტული საქმე სუბიექტი, რომელიც განს ნარცისტული ყოვლის შემძლეობა. ნარცისტული ყოვლის შემძლეობის ადგილს იკავებს, რომელიც სუბიექტთან მუშაობს და მერე გარეთ იკავებს ამ ადგილს. Didi Maglova. Et moi ça va? Ouais, je sais pas. Bon. D'accord, Maglova. Les relations qui unissent les personnes qui composent les foules,
masse. C'est des relations de miroir. Je suis semblable à l'autre. Pourquoi? Je suis semblable à l'autre parce que lui et moi, nous partageons le même amour pour le leader. ურთიერთობა, რომელიც წყარდება კოლექტივის წევრებს შორის, მსგავს შორის, ეს არის ურთიერთობა ჩემს მსგავსთან, ეს ურთიერთობა არის სარკისებური და მას საფუძვლად უდევს ის, რომ მეც და შენც, როგორც ერთი მასის, ერთი კოლექტივის წევრი, ვიზიარებთ ერთი და იმავე იდეალს. Le leader pardon, excuse-moi. C'est bon? C'est bon. Le leader peut être une personne, on a parlé d'Hitler ou de Staline, mais le leader peut être aussi un texte qui a statut de texte sacré. იდეალი შეიძლება იყოს პიროვნება, როგორც მაგალითად ჰიტლერი და ასე შემდეგ, მაგრამ ამავე დროს იდეალი შეიძლება იყოს ტექსტი, რომელიც არის საკრალური ტექსტი, ვთქვათ, ტექსტებზე. Et très souvent, lorsqu'un leader autoritaire meurt, eh bien, ce qui va prendre la place, c'est un texte sacré. და როდესაც ავტორიტარული ლიდერი კვდება, ხშირ შემთხვევაში მის ადგილს იკავებს საკრალური ტექსტი, მაგალითად ყურანი, ბიბლია. Alors, le leader autoritaire, on ne peut pas le critiquer, et le texte sacré, on ne peut pas l'interpréter. თუკი ავტორიტარული ლიდერის კრიტიკა არის საკრძალული, ლიდერის ადგილას მოსული ტექსტის interprétation არის საკრძალული. Ce qui veut dire par exemple que lorsque le leader est un texte sacré, ce qui anime les foules, c'est de se dire nous nous aimons parce que nous utilisons les mêmes symboles référentiels. Ils peuvent être des symboles religieux, comme des symboles politiques. ლიდერი ხდება ტექსტი, ნაწერი, ასე ვთქვათ, ეს ნიშნავს იმას, რომ მასის წევრები ერთმანეთს ეუბნებიან ჭყალებში, რომ ჩვენ ერთმანეთი გვიყვარს, იმიტომ რომ ჩვენ ვექვემდებარებით ერთ ტექსტში გაწერილი წესებსა და კანონებს და ჩვენ ვერთიანდებით ამის ირგვლივ. On pourrait appliquer non pas la même analyse politique, mais la même formule métapsychologique, c'est pas pareil, en disant qu'on aime le leader ou le texte sacré, pour autant qu'on le prend pour une image ou pour une version accomplie de soi-même. შეიძლება ითქვას, რომ ლიდერი უყვართ ისევ ან საკრალური, საკრალიზაცია განსილი ტექსტი, იმიტომ რომ ისინი ხედავენ, on le prend pour une image accomplie de soi-même. რადგანაც ისინი ამ ტექსტს ან ამ ლიდერის ფიგურას განიხილავენ როგორც ხატს საკუთარ დასრულებულ ხატს, ანუ რომელსაც მე ვხედავ ლიდერში ან საკრალურ ტექსტში, ჩემ თავს როგორც დასრულებულ სრულყოფილს და ამ ხატთან ვიდენტიფიცირდება. Bien. Alors je continue un petit temps encore. Je vois que ce soit un peu long. On va parler un peu de clinique. Parce que ne croyez pas que ce rapport au semblable soit aussi simple que cela. Et déjà, c'est compliqué ce que j'ai raconté, mais quand même. Voilà. C'est que par exemple pour Lacan, eh bien le semblable, se fabriquer un semblable, c'est quelque chose qui n'est pas simple du tout. Se fabriquer un semblable. Un semblable, celui qui est comme moi. Oui. მაგალითად ლაკანისთვის მსგავსი semblable, მაგრამ ზუსტი თარგმანი არ არის, მაგრამ შეიძლება ითქვას მსგავსთან ურთიერთობა სულ არ არის ჩვეულებრივი საქმე და ფაბრიკაცია, ანუ წარმოქმნა მსგავსის და მე მასთან ურთიერთობა უგრძესად რთული კონცეფტია. C'est là où nous retrouvons une nouvelle façon, si vous voulez, de parler du miroir chez Lacan. და ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ საქმე გვაქვს ახალ ფორმასთან, სარკისტადია, ერთ შემთხვევით იგულისხმება ლაკანის სარკისტადია.
pourrait dire quelque chose de très simple, puisque Lacan s'intéressait aussi à l'éthologie, c'est-à-dire à la science du comportement animal. Par exemple, la différence entre le petit enfant humain et le petit singe. Ლაკანი ინტერესებოდა აგრეთვე ეთოლოგიით, ანუ ცხოველების ქცევით, და მოდით თქვა თუ რა განსხვავებაა ორ პატარა მაიმუნისა და პატარა ბავშვის ქცევას შორის, როდესაც ორივე იმყოფება სარკის წინ. C'est très simple, pour une fois. C'est à partir du moment où l'enfant se reconnaît dans le miroir que se met en jeu, que commence le problème du miroir. Alors que, quand le petit singe a compris que dans le miroir c'était lui, il se désintéresse complètement du miroir. როდესაც პატარა ბავშვი საკუთარ თავს შეიცნობს სარკეში, მაშინ იწყება მისთვის პრობლემები. მაშინ როდესაც პატარა მაიმუნი, როდესაც აღმოაჩენს, რომ ის სარკეში მისი ანარეკლია, მისი სხეულის ანარეკლია, ის ყოველგვარ ინტერესს კარგავს სარკის მიმართ. Alors, ce sur quoi travaillaient les psychologues de l'époque de Lacan. ეს ის საკითხია, რაზეც ლაკანის დროინდელი ფსიქოლოგები მუშაობდნენ. En premier lieu desquels le plus grand psychologue français qui s'appelle Henri Vallon. C'est pas au fait que l'enfant se voit dans le miroir, ça n'a aucun intérêt de dire ça. C'est pas ce qui les intéresse, c'est pas de dire l'enfant se voit dans le miroir, ça on s'en fiche. L'enfant s'intéresse aux dispositifs de regard et de langage qui lui permettent d'adopter cette image. საკუთარი თავი შეიცნოს სარკეში, ანუ ის დისპოზიცია, ამ სიტყვის ფაქტურად ფიზიკური გაგებით, სიტყვით, რომელიც ბავშვს აძლევს შეიცნოს საკუთარი თავი სარკეში. Ouais. Alors, premier point, c'est que ce qui intéresse l'enfant, une fois qu'il a repéré que l'image dans le miroir, c'était lui, ce qui intéresse l'enfant, c'est qu'est-ce que cette image dans le miroir fait à l'autre. Qu'est-ce que ça fait à l'autre qui est son image dans le miroir. À votre maternelle, si tu veux, la maman, toujours trouver à placer dans nos explications. Alors, la réponse qu'on trouve chez Lacan, mais qui est déjà chez Vallon, qui est un personnage extraordinaire, la réponse est la suivante. Dans un premier temps, l'enfant va se retourner, comme ça. Moi, je suis l'enfant, ça c'est le miroir. Ah, c'est peut-être moi, je me retourne. Bon. Il va se retourner pour chercher l'assentiment de l'autre. L'autre dise oui, mais c'est un assentiment muet. C'est ça qui est très intéressant. Muet, c'est sympa. Muet. Juste. Alors, après, je développe. როდესაც ბავშვი იყურება სარკეში, მისთვის რა არის მნიშვნელოვანი, ის იხედება და ის ეძებს სხვას და ის ამ სხვაში ეძებს თანხმობას, რომ კი ეს შენ ხარ, მაგალითად ეს შენ ხარ ნინო, გიორგი, თუმცა ეს თანხმობა არის უსიტყვო თანხმობა. Alors, მზერაში გამოხატული. Ouais, c'est bon. Donc, quelle qualité de regard va-t-il chercher chez l'autre? ანუ როგორი ტიპის რა თვისება აქვს იმ მზერას, რომელსაც Eh bien, on va définir. რა არის ის თვისება, რომელსაც ბავშვი ეძებს სხვის მზერაში, როდესაც ის სარკის წინ არის, ანუ ბავშვი არ Bah vas-y, prends son temps. როდესაც ბავშვი იყურება სარკეში, ის შემოგვუნდება, ის ხვდება რომ ეს მისი სარკისებური ანარეკლია, შემოგვუნდება და უყურებს სხვას და ნიშნულობას იძენს სხვის მზერა და საინტერესოა თუ რას ეძებს ბავშვი სხვის მზერაში. Alors, quelle qualité de regard va-t-il chercher chez l'autre? On commence par dire des choses par la négation. C'est-à-dire un regard qui ne soit pas fasciné, un regard qu'il concilie avec son image.
Et une fois qu'il a eu cet assentiment muet, le circuit de la parole a un sens. Mais pas avant. და მას შემდეგ, როდესაც ბავშვი ამ მზერაში გრძნობს თანხმობას, რომ ის შეცნობილია სხვის მზერაში, ამის შემდეგ სიტყვა იძენს მნიშვნელობას და იძენს სიმბოლურ ეფექტურობას. Voilà. Donc ça sert à rien, par exemple, parce que j'ai vu ça dans 2 ou 3 hôpitaux de jour pour les enfants. On dit on met des miroirs au mur et ils vont s'identifier. C'est complètement faux. მაგალითად ძალიან ხშირად საფრანგეთში მე მინახავს დღის ცენტრებში სარკეს კიდებენ და ამბობენ რომ სარკის სტადია უნდა ახსნუდეს იქ, იმიტომ რომ ბავშვი ჩაიხედავს სარკეში, ეტყვიან რომ ეს შენ ხარ და შემდეგ ეს აბსოლუტურად აზრის მოკლებულია. Vous avez des არა, პატარა ბავშვი სარკის სტადია 8 თვიდან 2 წლამდე. Et des enfants psychotiques qui font comme ça devant le miroir, d'autres qui tapent le miroir, ça n'a jamais permis quoi que ce soit. მაგალითად ფსიქოტიკი ბავშვები მიდიან სარკესთან, უთხრამენ სარკეს ხელს და ეს საერთოდ არანაირ შედეგს არ იძლევა, ვთქვათ. სარკის სტადიის ბუკვალური გაგება. Voilà. Donc si vous avez dans vos lieux de soins un miroir, c'est très bien. Mais ce qui est le plus important, c'est de repérer comment l'enfant, s'étant vu dans la glace, se retourne vers vous. სარკე კი არ არის მნიშვნელოვანი, არამედ ის თუ როდესაც ბავშვი სარკისებურ საკუთარ სარკისებურ ანალიზს აღმოჩენს, რა ურთიერთობაში შედის ამ დროს სხვასთან. ანუ ეს მესამე, ეს სხვა, რომელიც ჩემსა და ჩემს სარკისებურ ანალიზს შორის ჩნდება, იძენს მნიშვნელობას და არა სარკე როგორც საგანი ნივთი. Alors, une fois qu'il a repéré une certaine un oui de l'adulte, hein, un oui muet, un oui qui passe par le regard, une fois qu'il a repéré que son rapport au miroir était vu de façon sereine, de façon calme, de façon heureuse, par la mère ou par le père ou par l'adulte qui s'en occupe, à ce moment-là, il pousse à ce qu'il y ait des mots, pousse à ce qu'il y ait de la parole. Swiss მზერაში აწყდება თანხმობას კის ვი დიახ ანუ აღიარებულია ის სარკეში სვის მზერის მიერ ამის შემდეგ როდესაც ის დანახულია სვის მიერ და აღქმული და შეცნობილი ამის შემდეგ იწყება სიტყვებით ურთიერთობა სიტყვა იძენს მნიშვნელობას. Cette parole une parole qui va nommer le reflet. ეს ის სიტყვა რომელმაც უნდა მოახდინოს სარკისებული ანარეკლის სახელდება ნომინაცია. Mais qui va nommer aussi l'écart entre le sujet et le reflet, entre l'enfant et le reflet. მაგრამ ამავე დროს ეს არის ის სიტყვა რომელმაც უნდა მოახდინოს სახელდება განსხვავების ბავშვსა და ბავშვის სარკისებულ ანარეკლს შორის. აგრეთვე თქვა რომ ეს შენი სარკისებული ანარეკლია, მაგრამ ეს არ ხარ შენ, ეს შენი სარკისებული. Bon, ça c'est très important, parce que si ça ne marche pas, au fond, le reflet va apparaître comme quelque chose d'hostile pour l'enfant. მაგრამ თუ სარკის სტადია განიცდის მარცხს, ეს მექანიზმი, ასე ვთქვათ, მაშინ ბავშვისთვის სარკისებული ანარეკლი არის რაღაც უკიდურესად სასტიკებისთვის, რომელიც ემუქრება მას. Va apparaître comme un double hostile. მაგალითად, საკუთარი ოსტილი, ესე იგი, დაუნდობელი ორეული. C'est-à-dire que l'investissement, la façon d'aller vers l'image, implique une dimension où à la fois l'érotique et l'agressivité se donnent rendez-vous, sont là tous les deux. L'érotisme, c'est-à-dire que oui, je m'aime parce que j'ai une image de moi, voilà, ça c'est la première ligne. Deuxième ligne, mais cette image est peut-être mieux que moi. და აქ იწყება მთელი აგრესიისა და ეროტიზმის ერთმანეთთან დიალექტიკა. როცა დიახ, მე მიყვარს საკუთარი თავი, რადგანაც მე აღმოვაჩინე ჩემი ხატი, მე შევიცანი ის, გავიშინაგნე, მაგრამ იქნებ ჩემი ხატი უფრო უკეთესია ვიდრე მე. უფრო მშვენიერია ვიდრე მე. Elle est supérieure à moi. Supérieure à moi. Mon image, elle est unifiée. ჩემი ხატი თლიანობითია სარკეში, ვიდრე მე, რომელიც ამ ასაკში სარკის სტადიაში
Alors aujourd'hui, nous avons des formes particulières du narcissisme qui s'appellent le selfie. მაგალითად დღეს ჩვენ გვაქვს ნარცისიზმის განსაკუთრებული ფორმებთან საქმე, ისეთებთან, როგორცაც უწოდებთ selfies. Selfie. Clic. Dire qu'on se sert de moins en moins de notre téléphone pour téléphoner. On se sert de plus en plus de notre téléphone pour prendre des photos. Et pour prendre des photos de qui? De Bibi. სულ უფრო და უფრო ნაკლებად ვიყენებ ტელეფონს იმის რომ დავრეკოთ, სულ უფრო და უფრო ნაკლებად ვიყენებ ტელეფონს იმის რომ ფოტო გადავიღოთ, მაგრამ უფრო და უფრო ხშირად ვიყენებ ტელეფონს რომ ფოტო გადავუღოთ ჩვენს თავს. Par exemple, si Guiga me disait je n'arrive plus à trouver mon téléphone, eh ben, si j'étais très adapté à l'époque moderne, je lui dirais mais alors comment vas-tu faire pour prendre des photos? ჩემო მეგობარმა გიგამ როთქოს რომ აი მე დავკარგე ტელეფონი თუ ის თანამედროვე რეალობასთან არის ადაპტირებული მე ვეთხოვდი რომ აბა რა უნდა ქნა ფოტოებს რითიღა გადაიღებ ფოტოს როგორ აპირებ ფოტოების გადაღებას Je plaisante un peu mais pas tant que ça. Donc nous voyons très bien que notre époque moderne nous demande sans cesse de nous réconcilier avec notre image. ესე იგი თანამედროვეობა ჩვენგან მუდმივად ითხოვს რომ მუდმივად მოახდინოთ გაშინაგნება და გაშინაურება საკუთარ ხატთან და საკუთარ სხეულთან. ანუ ეს იმპერატივია რომ მუდმივად სარკის სტადიის მუდმივი რეპროდუქცია ხდება. Mais évidemment, ce qu'on veut fixer dans l'image, c'est pas tellement notre reflet, on n'est pas si bête. Ce qu'on veut fixer dans l'image, c'est le regard de l'autre. და ის რასაც ჩვენ რა თქმა უნდა ეს არ არის უბრალოდ ჩვენი ანარეკლი ფოტო, რა თქმა უნდა, ეს როგორც სარკის სტატიის პირველადაბზე, არამედ ის დაფიქსირებასაც ჩვენ selfie-ით ვაკეთებთ, ეს არის სხვის მზერა მონაწილეობს ყოველთვის. Puisqu'on n'arrête pas de montrer nos selfies. იმიტომ რომ ჩვენ როგორც კი selfie-ს გადავიღებთ, მე იწყება მეორე ეტაპი ვაჩვენოთ ყველას ჩვენს მიერ გადაღებულ Donc selfie. ce que l'époque moderne cherche, c'est à fixer cet assentiment muet de l'autre. ანუ ის რასაც ჩვენგან თანამედროვეობა მოითხოვს, სხვა არაფერია თუ არა მუდმივად ვითხოვდეთ იმ თანხმობას, ჩუმ შეცნობას და აღიარებას სხვის მზერიდან, მზერის მხრიდან, რომელიც სარკის სტადიაში გვერდით დგას, ასე ვთქვათ, ბავშვსა და ბავშვის სარკისებურ ანალეგს შორის. ანუ ჩვენ ფაქტიურად მუდმივად ვიხმობთ, მუდმივად გვინდა დასტური, რომ რა ლამაზი, რა კარგია და ასე შემდეგ, ხო? აღიარება. Ouais, et donc je vais m'en tenir là parce qu'il est un peu tard, mais vous voyez que la phrase un peu énigmatique de Freud, à savoir que l'objet extérieur est investi et fait retour sur le moi, c'est facile à comprendre avec le selfie. C'est facile à comprendre. ძალიან ადვილია selfie-თ გავიგოთ ფროიდის ენიგმატიკური ფრაზა, რომ გარე ობიექტი, Oui, რომ გარე ობიექტი ინვესტირებულია და მე შეიძლება ვიდენტიფიცირდე ამ გარე ობიექტთან და ეს გარე ობიექტი დამიბრუნდეს მე მეორადი ნარცისიზმის. Voilà, la libido investie dans notre image fait retour sur nous. À partir du moment où j'ai un beau selfie, je m'aime. Mais je m'aime, c'est pas parce que la photo est bonne, c'est parce que la photo capte un regard autre. ანუ როდესაც მე ინვესტირებას ვახდენ ჩემი ფოტოსი, ამავე დროს მე excusez-moi, répétez-vous s'il vous plaît là. Mais je répète, il n'y a pas de problème. C'est que la photo capte, c'est un point d'appel à un regard sur soi-même. Photo არა მხოლოდ ჩემს გამოსახულებას იჭერს, არამედ ფოტო აფიქსირებს სხვის მზერას. და ეს არის ერთგვარი ძახილი apel, rусულად, ხო, apel, ძახილი სხვის მზერის, უხმობს სხვის მზერას. Donc c'est intéressant de se demander quels sont les rapports contemporains du sujet à son image spéculaire. ანუ ეს საჩვენებს იმას თუ როგორია თანამედროვე სუბიექტის, თანამედროვე ადამიანის ურთიერთობა თავის სპეკულარულ, ანუ სარკისებურ ხატთან. Donc je terminerai là-dessus, mais je crois que, si vous voulez, cette notion de narcissisme interroge et le singulier et le collectif, ce que tu peux dire. Narcissisme, ამაზე დავასრულოთ, რომ ნარცისიზმი აყენებს როგორც სუბიექტის საკითხს, სუბიექტურ ცხოვრებაში, ისევე და აგრეთვე კოლექტივში. ესე იგი ნარცისიზმის აქვს ერთი მხარე კოლექტივი და მეორე სახე ნარცისიზმის არის სუბიექტური, ნარცისტული კლინიკა სუბიექტთან და კოლექტივთან.
Elle interroge ce que je pourrais appeler les modalités contemporaines du rapport au semblable. დღეს ნარცისიზმი როგორც კონცეფტი საკითხს swams საკუთარ მსგავსთან ურთიერთობის მოდალობების დღეს როგორია საკუთარ მსგავსთან ურთიერთობა. Je terminerai par une définition de la bonne santé. და დავასრულებ ჯანმრთელობის დეფინიციით თუ რას როგორ შეიძლება განმარტოთ სიჯანსაღე ჯანმრთელობა. La bonne santé, c'est de jamais croire trop qu'on est soi-même. ჯანმრთელობა არის ის რომ არასდროს არ უნდა გვჯეროდეს 100%-ით რომ ჩვენ ვართ ჩვენ. Voilà, merci. Auriez-vous des questions, bien sûr, hein? Vous avez parlé de l'essai africain, puis vous avez parlé qu'il y a des idéaux, par exemple autour de la table géorgienne, il y a Tamada qui gère la table, etc. Et vous avez dit que cet adolescent d'abord était nourri par vous. Non, c'est lui qui m'a nourri d'abord. D'abord c'est lui. Oui. Est-ce qu'on peut penser que cet adolescent vous a mis à la place de l'idéal? Il a vu dans votre personnalité? Oh, je crois pas. Non, je crois pas. C'est une belle question, je ne peux pas répondre avec certitude. J'ai plutôt l'impression que lui-même a pu s'identifier idéalement à la puissance de nourrir l'autre. Je crois que c'est plutôt ça. Je crois que lui, il y a une métamorphose de ses idéaux. Vous savez que quand une maman nourrit son enfant, elle ne le nourrit pas au titre qu'il est un idéal, elle le nourrit au titre qu'il faut civiliser ses pulsions. არა მგონია, რა მგონია რომ იდეალის ადგილს ვიგავდი, მე უფრო მგონია რომ ეს ბიჭი იდეალურად იდენტიფიცირდა იმ ძალასთან, რესურსთან, შესაძლებლობასთან, რომელიც შეიძლება კონდეს სხვის გამოკვებას. ამ სიტყვის დედაშვილის ურთიერთობის გაგებით, ანუ დედა როცა ეს იმდენად დიდი ძალაა ზოგიერთი დედისთვის, არა ჩვენთვის ყვება. მუდმივად ეს Voilà. Voilà. Moi, je dirais, si vous voulez, pour un psychanalyste, il n'y a pas à avoir peur, par exemple, d'être idéalisé par sa patiente ou par son patient. Psychoanalytikos, რა თქმა უნდა, არ უნდა ეშინოდეს, რომ ის იყოს იდეალიზირებული თავისი პაციენტის მიმართ. On se dit quand même, parce qu'on n'est pas timbré, on n'est pas complètement dingue, on se dit quand même que ça ne va pas durer. თუმცა მიუხედავად ამისა, ფსიქოანალიტიკოსები ამბობენ, რომ თავის თავს ეუბნებიან, რომ ეს დიდხანს არ შეიძლება რომ გაგრძელდეს, რომ რაღაცა უნდა გავაკეთო. Bon, maintenant, il y a beaucoup de... C'est vrai qu'il y a eu quelques analysants de Freud qui se sont identifiés à Freud. Peut-être que le cancer de la mâchoire a limité. Et pas mal d'analysants de Lacan qui se sont mis à imiter Lacan. C'est-à-dire à s'habiller avec le dernier mauvais goût, à fumer des cigares torsadés et à parler comme ça. Voilà. ბევრი ანალიზანტი ფროიდის იდენტიფიცირდებოდა თავის იდეალთან, ფროიდთან და მე ეს შეწყდა კიდევ კარგი, იმიტომ რომ ფროიდის ყელის ქვედაღბის კანცერმა ხელი შეუშალა ამ ანალიტიკოსებს, რომ კიდე და კიდე დამსგავსებოდნენ იმიტაციაში მას, მაგრამ ჩვენ გვყავს აგრეთვე ანალიზანტები ლაკანის, რომლებიც დღესაც
ბაძავენ მას, იწმევენ უკიდურესად უგემოვნოთ, როგორც ლაკანი, აქვს დაგრეხილი სიგარები, როგორც ლაკანს და ლაპარაკობენ როგორც ლაკანი. Faire des jeux de mots à la con. Ouais, je trouve quand même, mais ça c'est entre nous, si vous voulez, c'est vraiment entre nous. Mais je trouve quand même que les grandes sœurs, là, comme Catherine Saladin, un peu une grande sœur, ces femmes qui ont été formées par Dolto, elles ont été nourries par l'enseignement de Dolto, mais elles ne se sont pas mises en tête l'idée de vouloir ressembler, n'est-ce pas, à Madame Dolto. Voilà. C'est quand même bien ça. C'est entre nous, hein, oh. Catherine Saladin, ჩვენ დიდი მეგობარი, რომელიც დოლტოს მიერ იყო ფორმირებული, მასთან მრავალი წლის განმავლობაში გადიოდა სუპერვიზიას. Ну, ის არ იდენტიფიცირებულა მასთან, არ დამსგავსებია მას, თუმცა ცუდი არ იქნებოდა, იმიტომ რომ დოლტო ძალიან კარგი ხალხი იყო. დოლტო. კარგი ძალიან, ну, ახლა Voilà, c'est entre nous, c'est une blague. Voilà, comme ça. Parce qu'il est tard, on est fatigué. C'est une petite blague. Ouais. Bon, on va manger. Il y a une question. Il y a une question? Oui. Bah, passe. Ah, passe. J'ai compris. Qu'est-ce que vous diriez sur les troubles de personnalité narcissique, et est-ce que les personnalités qui ont les troubles narcissiques ou narcissiques identitaires peuvent développer les maladies auto-immunitaires? Bon, il y a deux questions. Sur les maladies auto-immunes, moi je ne suis pas médecin, je ne peux pas dire quoi que ce soit de valable. C'est simple. Je ne peux pas dire quoi que ce soit de valable. Et puis il ne faut pas non plus, c'est une question à voir avec les médecins. Voilà. Seulement, moi je pense que l'inconscient n'est pas tout puissant. Ce n'est pas l'inconscient qui crée nécessairement des maladies auto-immunes ou des cancers. Donc là-dessus, je dirais que pour le moment, la communauté psychanalytique est revenue de sa prétention à expliquer par l'inconscient, par la personnalité, les problèmes auto-immunes. Ce qui ne veut pas dire que ce ne soit pas intéressant, d'autant que quelqu'un qui développe une maladie auto-immune ou de graves problèmes psychosomatiques, cette personne est entendue par un psychanalyste, ce n'est pas du miracle, mais généralement elle va mieux. ბევრი არაფერს თქვენ შემიძლია, იმიტომ რომ ექიმი არა ვარ, თუმცა ფსიქოანალიტიკურ წრეებში ძალიან ხშირად განიხილავენ საკითხს ნარცისიზმსა და აუტოიმუნურ დაავადებებს შორის, თუმცა ერთის თქვენ შემიძლია, როდესაც სუბიექტს შეიძლება ილაპარაკოს, თქვას და იყოს მოსმენილი, ხშირად აუტოიმუნური დაავადებების თვალსაზრისით მათ აქვს დიდი შემსუბუქება. Alors, pour l'histoire des personnalités narcissiques. Oui, c'est quand même tout à fait intéressant parce que ce qu'on appelle ordinairement, et vous avez raison de dire que narcissisme, ça peut désigner des traits de personnalité. Là, elle a raison, complètement. Ce qu'on appelle ordinairement les personnalités narcissiques sont des personnalités qui n'arrivent pas à supporter la séparation. La qui n'arrivent pas à supporter la séparation. Je ne peux pas dire tellement plus. Hein? Mais en fait, c'est vrai que par exemple, que quand un deuil passe à la mélancolie, c'est une difficulté de se séparer de l'objet perdu. Dans la mélancolie, il y a l'idée que l'objet n'est jamais perdu parce que nous le sommes devenus. Voilà.
nous sommes devenus ce... მაგალითად, როცა ეხება გლოვას და როცა გლოვა ხდება მელანქოლია და არა ჩვეულებრივი ნორმალური გლოვა, ასეთ შემთხვევაში სუბიექტი არ შეუძლია მოახდინოს სეპარაცია დაკარგულ ობიექტთან, ის ინარჩუნებს დაკარგულ ობიექტს, ის იდენტიფიცირდება მასთან და უფრო მეტიც ხდება დაკარგული ობიექტი. Oui, il y a souvent un épaississement du narcissisme dans le deuil mélancolique. რა თქმა უნდა, გლოვისა და გლოვის და მელანქოლიის მდგომარეობების დროს საქმე გვაქვს ნარცისიზმის სიჭარბესთან. Bien, je ne sais pas si j'ai répondu, je ne suis pas sûr. Bon, mon cher, on peut arrêter là. Tout le monde est claqué. კარგი, დავასრულოთ მაშინ, ხო, აღარ არის კითხვები. დიდი მადლობა.